Salom shudobis, chemo zurpaso megobrebo. Dadga orshabati, ise khvtobit ertmanets. Tsina gadatseba gakhortselda sva studiidan eksperimentaluri tsvesit. Shevetsadet ro edroulat mokhtariqo gasla Facebook-is, TikTok-is da YouTube-is mokhvarebelze. Titon protsesi პირდაპირ გადაცემის ამ სამივე ფორმატში გამოვიდა ძალიან კარგი იმ გაგებით რომ გაიზარდა მაყურებელთა რაოდენობა და გავრცელებადობა ამ ჩვენი უკვე როგორც აღიარებულია საინტერესო გადაცემის კერძოდ აი ეს პროგრამა რომელიც უზრუნველყოფს სამივე სოციქსელში ერთდროულ გასვლას შემდგომ უკვე გადაცემის დამთავრებიდან ბლოკავს თქვათ ნახვადობას, მოწონებებს, კომენტარებს. ანუ ფაქტურად მარტო იმ მომენტში აქვს შედეგი, როდესაც პირდაპირ ლაივია. შესაბამისად ჩვენ ახლა ვეძებთ რაიმე ახალ პროგრამას ან ალგორითმს ან საშუალებას, რომელიც მოგცემს არიალს რო აი მოიცვათ ეს უზარმაზარი სოციალური ქსელები ერთდროულად, მაგრამ სანამ ვიპოვით ამჯერად ისევ უბრუნდებით ჩვენს საყურებელ ფორმატს Facebook Live-ს, თუმცა მე მინდა მოგახსენოთ, არ ვიცი მე გონი არ მითქვია ძენა გადაცემებში, რომ კატასტროფა ჭირს ჩემს გვერდს Facebook-ზე, რომელთაც ახლა გამოდივარ მე თქვენთან, რადგანაც რეჟიმის ჰაკერებმა იმდენი იღვაწეს და იბრძოლეს, რომ მოახდინეს დაბლოკვა ჩვენი გვერდის Facebook-ის ცენტრალური ადმინისტრაციიდან. ახლა ხო დაბლოკეს სახელმწიფო ტელევიზიებში და საინფორმაციო არხებში მთლიანად. ეს არ ეყოთ როგორ ჩანს და ალბათ მიდიოდა ეს რეპორტზე, თუ რასაც ქვია დარეპორტება თუ ჩივილი, აი ამ Facebook-ის ცენტრალურ უწყებაში ჩვენზე. და ეხლა იქაც ეთყობა ღრმად არ უყურებენ ეხლა ვითარებას და ძალიან ცუდია, რადგან ერთ პერიოდში თქვენ გახსოვთ ტრამპის პირველი პრეზიდენტობის დროს თვითონ ბატონი ცუკერბერგი ატარეს სენატში და კონგრესში დაკითხვებზე, სპეციალური საგამოძიებო კომისია ფუნქციონირებდა იმის გასარკვევად, თუ როგორ იყენებენ რუსი ხაკერები რუსეთის სპეცსამსახურები აი მუზარმაზარ სოციალურ ქსელს თავისი ინტერესებისათვის, ტროლბოტების ნავარდისა და საკუთარი თემების თუ პროვოკაციების დასაპიარებლად. ამაზე იყო დიდი ხმაური ვაშინგტონში, მე იქ Facebook-მა რაღაც რაღაცები ვითომ გამკაცა და სხვადასხვა, მაგრამ როგორც ჩანს ბოლომდე არ არის ეს არხები დაგეგმილი და ივანიშვილის რეჟიმი და ახლა მოსკოვის ФСБ რამ გაყურეთ ერთისგან არც არაფერმა ერთ სტილით, ერთი მეთოდიკით მოქმედებენ და ამდენად მოახერხეს ის, რომ დაგვიბლოკეს ჩვენ რეკლამის უფლება Facebook-ზე და გარდა ამისა, როგორც ჩანს, ამ უფლების დაბლოკასთან ერთად პარალელურად ხორციელდება მოწონებებისა თუ კომენტარების თუ ნახვების შეზღუდვა. ეს ელემენტარული მათემატიკით ჩანს. იქ რაზეც თქვა თქონდა 5000 ლაიკი, ეხლა 150-ც არ გროვდება. იქ სადაც მქონდა 700 კომენტარი, 50-ც არ გროვდება და იქ სადაც ყავდა 1200 მაყურებელი, ახლა 100 და ნუ ცოტა მეტია, თუმცა ხარესხიანი რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ვიმეორებ რეჟიმის ოლიგარქის მსახვრალი ხელი რუსეთის სპეცსამსახურების მეშვეობით მათ აქვთ ეს დამხეცებული აი ამ მსოფლიოს ოცქსელებში პროვოკაციებისა და ალგორითმთა არევის ხელოვნება მაღალ დონეზე იმ მასშტაბითაც კი, რომ აი ეს ვოვანი და ლექსუსი, ვინც აი ამათი ასე ვთქვათ ხაკერ და პიარ ჯგუფის ლიდერებია რუსეთში, ურეკავენ ვთქვათ ჯორჯ ბუშს, ვთქვათ ჯონსონს, ბრიტანეთის ყოფილ პრემიერს, შოლც, პოლონეთის პრეზიდენტს ურეკავენ, როგორც ვთქვათ
რომელიმე სხვა სახელმწიფოს ლიდერები და წარმომადგენლები და მეთაურები შესრული ხმით ალაპარაკებენ 1000 სიჭკვენეს თუ სისურელეს და მერე გამოუდებენ ხოლმე და არის ძალიან დიდი სიცილკისკისი რუსეთის საინფორმაციო საშუალებებში და სთვლიან ამას დიდ იდეოლოგიურ გამარჯვებას და ნუ ახლა ისინი სთვლიან თუ არ სთვლიან ერთია ფაქტია რომ უნდა მსოფლიო სოციქსელემა ეფექტური მეთოდიკა დაუპირისპიროს აი ამ პუტინისტური ბაქტერიების გავრცელებას სოციქსელებში და ჩვენ რეალურად აგეთ გამოვიდით ამის მსხვერპლი. ახლა მივიწერეთ რამდენიმე დღის უკან ამერიკის ცენტრალურ სადაზვერვო სამმართველოს კონგრესის და სენატის სადაზვერვო კომიტეტებს, ნუ ასე გაგზავნეს სუკერბერგს და უთხარით, რომ აი ჩვენ გავხდით მსხვერპლი აი თქო პრორუსული ტროლბოთ ჰაკერების და გეთილინებით გაარკვიოთ ეს ყველაფერი და გავგებინეთ რა მოტივით დაგვადეთ შეზღუდვა. წინალზე როცა ვაგზავნით ამგვარ შეკითხვას, პასუხი იყო რომ კონფიდენციალობის პოლიტიკიდან გამომდინარე ვერ გეტყვით რატომ დაგადეთ შეზღუდვა. ეხლა ეს არის პასუხი? ამას ქვია მსოფლიოში აღიარებული კომპანიის სოციალური ქსელის ხელმძღვანელობის პასუხი, რას ქვია? რას ქვია? ჟიდა არ მეუბნები ვისი საჩივრით, რა მოტივით, რა არგუმენტით, ვის რა ვაწყინეთ, ვის რა დაუშავეთ ახლა რო გამოდივარდა ახლა არაფერს არ ვამბობთ ივანიშვილზე და სიამონოს, ეს თუ სწინთ Facebook-ში და პირადად სუკერბერგს, ეს უკვე ჩვენი პრობლემა იმდენად არ არის მათი პრობლემა, მაგრამ არ ამგონი ისე იყოს. ვარაუდობთ, რომ აი ამ სამსახურებმა სუსმა და მათთან კოორდინაციაში მყოფმა რუსეთის ფედერალური უშიშროების სამსახურმა საგარეო დაზვერვა, გრუს სადაზვერვო სამმართველო ერთობლიობაში იქ აწყობილი სქემებით მოქმედებს ჩვენ სინამდე, იმიტომ რომ ახლა ამას უკვე სოფლოშიც აღარ სოვენ კითხვის ნიშნის ქვეშ. ყველაზე დიდი ეფექტი ოლიგარქზე საქართველოს აი ამ პუტინისტურ რეჟიმზე ჩვენგან აქვს დარტყმებს, სხვისგან არა აქვს ისეთი ეფექტი. ნუ შეიძლება რაღაცა იმ წუთიერი ან ერთ საათიანი ერთდღიანი ეფექტი, მაგრამ ყველაზე ეფექტურად ვანგრევთ ჩვენ იმ დონეზეც კი, რომ ჩვენი დაწყებული დასანქცირების პოლიტიკა 12 წლის წინ გახდა მსოფლიოს დემოკრატიული სამყაროს სტრატეგია ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში და დღეს ვაშინგტონის და ბრუსელის პოლიტიკა ამ კონცეფციებზე აგებული. რა თქმა უნდა, ახლა მას არ გვაპატიებდნენ, ასე იოლად არ გაგვიტარებდნენ და არც მიკვირს და არც ახლა შეურაცხყოფილია და არც ფლა და არშმოთებული, მაგრამ რა თქმა უნდა გულასაწყვეტია, Facebook-ზე ყავს ჩვენ 200,000 ნაღდი მიმდევარი თუ ფოლოვერი თუ როგორ ქვია მომწონებელი, რომელიც აი მუდმივ კონტაქტზეა ჩვენთან და ნუ ჩვენი ასე ვთქვათ სამყაროს ნაწილია და ამ დროს მათთან არ ამოდის ეს ჩვენი გადაცემა. თუ ადრე ამოდიოდა მათთან, როგორც კი დავიწყებდით პირდაპირ ლაივს, დღეს უკვე ძალიან ცოტასთან ამოდის, ან ვინც გადმოვა სპეციალურად და ვისაც აინტერესებს, თქვა ჩვენ და რა ხდება, ის ამბები. ახლა აგვისტოს იცხე, ზაფხული, კიდევ უამრავი პრობლემები აქვს ადამიანებს მოგეხსენება და შესაბამისად აი ესეთი პრობლემების წინაშე დავდექით. ეს კარგია, ახლა პრობლემები არც უნდა დაილიოს. ამ შემთხვევაში ხარ მობილიზებული, ბრძოლისთვის გამზადებული, ამ შემთხვევაში მუშაობს ტვინიც სხვა ეფექტები და ხარისხით და ბრძოლაში ნამდვილად აღლას არ ვაპირებ და გავაგრძელებთ ყველა მიმართულებით იმ საქმიანობას, რაც ჩვენს ქვეყანას მოუტან სიკეთეს, ბედნიერებას და გამარჯვებას. რა გითხრათ, რა თქმა უნდა, წინა კვირა ძალიან ძიმე იყო ჩემთვის პირადად, ჩვენი პარტიისთვის. გარდაიცვალა სამსონ გუგავა, პარტიის ახალგაზრდა ლიდერი, გიორგი გუგავას ძმა, პარტიაში გაზრდილი. ან სიტყვის პირდაპირი გაგებით, რადგან სკოლაში სწავლობდა, როდესაც გავიცანი მიტინგზე ქუთაისში. იმის შემდეგ მოვდივართ ერთად, როგორც თანამებრძოლები, როგორც პატარა ძმა, მე ის ისე მიყვარდა, ძალიან დავისტრესე მეც ადამიანურად, პარტიის აქტივიც, მთელი პარტიაც, შაბათს მიობარეთ მიწას. ძალიან დიდი დანაკლისია ეს.
ქართული პოლიტიკისთვის მთლიანად. მე იქ აწვი სუფრაზე სადღეგრძელოში, რომ მე და გაგას ორიოს გჯობდა მეთქი ნიჭით, აი ესეთი ნიჭიერი, ესეთი კარგი, აი ზარვიანი ქართული, კარგი ანალიზი, კარგი ორატორი, კარგი ორგანიზატორი. ქუთაისის და იმერეთის კოორდინატორი იყო. იმის იმედზე ჰქონდა ეგ რეგიონი მთლიანად წესლები და ყველაფერი აიტანა ჩვენთან ერთად. რაღაც 300 ლარს ვაძლევდით, როცა დაფინანსება ჰქონდა ხელფასზე. ისიც დაგარგა, მერე დადიოდა პოლონეთში პერიოდულად მუშაობდა, ну, როგორც ჩვენი ხალხი, ჩვენც ისე ცხოვრობთ, არც გვაქვს პრეტენზია, რომ ხალხზე უკეთესად ვიცხოვროთ. Ну, სამწუხაროდ უიძლზე დაემართა კიბო, თვისებიანი ძალიან ყველაზე ცუდი სახის სიმსიმნე, რომელიც რთულად ექვემდებარება ამ კურნალობას და ასე დაამთავრა ნაადრევად თავისი ცხოვრება. ამ ასპექტში გასარკვევია, რა უბედურება გჭირს, ну, ყველაფერთან ერთად, რაც ხდება ამ პოლიტიკაში და თქვა სახელმწიფო მშენებლობაში, თომას მშენებლობა შეიძლება ეწოდოს. მოდებულია ეპიდემიასავით ონკოლოგიური დაავადებები. აგერ ორი წელი შესრულდა, ახლა ჩემიდაც იგივე ონკოლოგით გარდაიცვალა ნინო, ჩემი გამზდელი და კიდევ ერთი ჩემი ახლობელი, ну, იგივეთი ავადდა, ძიმე მდგომარეობა აქვს, აგერ სამსონი, ეს მარტო ჩემს ოჯახში და ახლო წრეში. და მთლიანობაში, როგორც გადმოცეს, განსიფრებული არიან იგივე თურქეთში, საფრანგეთში ექიმები, რომ ამდენი ონკო პაციენტი სას ადიკრიბებით. რაღაცა უბედურება გჭირს ყველაფერთან ერთად. ეს შემთხვევით არაა გავრცელებული. ან საკვებიდან არის, ან ნიადაგიდან არის, ან ჰაერიდან, ან ყველაფრიდან ერთად არის. და აი როგორც კი ამ ხელისუფლებას მოვიცილებ და გავისტუმრებ თიქ სადაც მათი ადგილია, პირველი კანონი იქნება საქართველოში გენ მოდიფიცირებული პროდუქტების, საკვები პროდუქტების აკრძალვა, მეგობრებო. შემოტანოს უცხოეთიდან და აქ წარმოების აკრძალვას, როგორც ეს არის ევროკავშირის ქვეყნებში. იქ სხვადასხვა ძალიან დაბალია ამის გამო ონკო დაავადებათა პროცენტიც. აი იგივე საჭმლისმომნელებელი სისტემის, აი ამ ღვიძლის სიმსიმნეები სწორედაც ალბათ მე ვარაუდობ აი ამ გენ მოდიფიცირებული საკვებით არის გამოწეული. ახლა პომიდორში რო ჩრდილოეთის თეთრი დათვის გენს შეურევ, რომ დიდი გაიზარდოს და მალე დამწიფდეს, რა თქმა უნდა რა კარგი დაადგება იმ ღვიძლს და იმ საჭმლის მომნელებელ სისტემას. ამიტომ არის ევროპაში აკრძალული ამგვარი წესით მიღებული პროდუქტების საკვებად გამოყენება და საერთოდ მაღაზიაში და ბაზარში შეტანა. იგივე უნდა მოხდეს ჩვენთან დაუყოვნებლივ. აი ეს პროდუქტების შემომტანები ყიდულობენ ყველაზე ვადაგასულ, ყველაზე გენმოდიფიცირებულ, ყველაზე უარგის პროდუქტებს შემოაქვთ საქართველოს ბაზარზე. ნუ მე მედის მომხმარებელი ამას ყიდულობს, იღებს საკვებად და შემდგომ ხდება ონკო კლინიკის პაციენტი და შემდგომ საერთოდ მიქელ გაბრიელის სტუმარი. ეს უბედურება გჭირს, ეს უნდა დამთავრდეს და აქვე გეტყვით, რომ მთელი აი ეს რუსები საქმე ეგეთი სიტყვა ივანიშვილის მშობლიურ ენაზე გეტყვით, ზავარუხა, მთელი აი ეს დანაშაულებრივი სქემა ხელისუფლების უმაღლეს სტრუქტურებშია ორგანიზებული და ეს პროდუქტები, საკვები, მაღაზიებისათვის, აი ამ კონცენტრირებული კომპანიებისათვის შემოაქვს ივანიშვილს, იგივე კარფური მისია. და რასაც ხო ჩარტიშვილებს, კალაძეებს და ოდიშარიებს და აი ამ შემოადგენლობას თურქეთიდან, რა ვიცი, არაბეთის ქვეყნებიდან, ეგვიპტიდან, იგივე ევროპიდან, ევროპაში არის თქვა სულ დაბალი ხარისხის პროდუქცია. რომელსაც ან ვადა გაუვიდა, ან თქვა რაღაცა მომენტების გამო დაიბრაკა თუნდაც გენ მოდიფიცირების გამო. ამიტომ მკაცრესი კანონი იქნება შემოტანილი, რომ საკვებ ბაზარზე, საკვების სისტემაში დამყარდეს ის წესები, რაც ადამიანებს მათ სიცოცხლესა და ჯანმრთელობას ეკადრება და შეეფერება. ეს რაც შეეხებოდა ამ ფიქრობს ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. აგვისტო რთული თვეა იმ გაგებით, რომ
თუ რამე დაიწყო ამ 30 წელში უბედურება ჩვენთვის, ყველაფერი მოხდა ამ თვეში. გახსოვთ თქვენ აფხაზეთში 14 აგვისტოს ომი დაიწყო ამ დღეს. სამოქალაქო ომის და დაპირისპირებაც დაიწყო სწორედ აი ამ 91 წლის აგვისტოში გკჩპ რომ მოხდა, იმის შემდეგ აგადააყენა გამსახურდა თავდაცვის მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი და გავარდნენ მერე სირკონის წრეში გასწრილ დაიწყო სამოქალაქო დაპირისპირება. ცხინვალის ტრაგედიაც და მე მას დაერთო რა თქმა უნდა აფხაზეთში ხელმეორე თუ ხელმიათე ტრაგედია, იქაც შემოვიდა ჯარი ხო აიროს კოდური. ასევე აგვისტოში მოხდა ხოდა ნუ გარკვეულწილად ისეთი დამაფიქრებელი თვეა და საფრთხილო თვე ჩვენთვის, რომ და ყოველთვის ეს გავითვალისწინოთ. მე არასოდეს არ დამოვიწყდება 2008 წლის თებერვალი, როდესაც მე ოპერაცია გავიკეთე ავსტრიაში, ვენაში, კლინიკაში ვიყავი, ნუ მთლად რეანიმაციაში არა, მაგრამ ეს სადღაც ის ცხრილში ჟანგბადს რომ მაინც გაწვდიან, ვარ დაგაკიდეს ჟანგბადი აი იმ პალატაში. სანახავად მოვიდა, ნუ იქ ავსტრიაში ფუნქციონერებადი საერთაშორისო ორგანიზაციების ესეთი სერიოზული წარმომადგენლები საერთო ნაციონალის მეშვეობით, რომლებიც იცოდნენ ახლა ჩემი ისტორია, რომ პარტიის ლიდერი ვიყავი და ოპერაცია დაჯერდა და სხვადასხვა. ეს იყო თებერვალში 30-იანვარს გავიკეთე ოპერაცია, ნუ სადღაც 64 თებერვალი იქნებოდა 2008 წლის. და პირდაპირ მითხრეს, რომ მზადდება პროვოკაცია ცხინვალში. პროვოკაცია მზადდება, არ წამოეგოთ, თორემ რუსეთს გადაწყვეტილი აქვს მაგ ტერიტორიის და აფხაზეთის წაღება და აღიარება. ეხლა იქ მე რა შემოძლო გამეკეთებია, როგორც კი ჩამოვედი სამი კვირის შემდეგ, იმავე წუთს შევხვდი დიპლომატიურ კორპუსს, ვინც იყო მაშინ აქ ელჩები, პოლიტიკურ ამინდის შემქმნელები, ხმა მაღალი განცხადებებს გავაკეთე, რომ თხილად იყავით, არ წამოიღოთ პროვოკაციებს. ეს მზადდება, ის მზადდება. მე ჩამოვიდე ივლისის თვეში კონდოლიზა რაიზი, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. მე შევხვდი სხვა ლიდერებთან ერთად. აი ხლა რო ამბობენ, რომ ის რა ქვია, ამერიკამ წააქეზებდა და დააწყები ნოვემბერში ცხინვალში, რომ ეს არის კლასიკური იდიოტიზმი. ჩემს თვალწინ დაარტყა მაგიდას მუშტი, გამოდომა კონდი და განაცხადა, რომ თხილად იყავით, არ წამოგოთ პროვოკაციებს, რაღაცა მზადდება ცხინვალში. Ну, სამწუხაროდ პროვოკაციას წამოგვაგეს ახლა ეს ომი, თან დაწყებული იყო 90-იანი წლებიდან. ჩვენ ტერიტორიაზე ახლა რაიმე უნდა დაგვეწყო, მაგრამ პროვოკაციას წამოგვაგეს, ეს გამოიყენეს მიზეზად. და შემდგომ მოხდა ამ რეგიონების სრული ოკუპაცია, შეიძლება თქვას ანექსია. ანექსია რუსეთის ნაწილი ახლა ორივე, ამას იურიდულად არ აღიარებენ და იმედია არ მივაქამდე საქმე. ამდენი სამხედრო ბაზა, მე არ ვიცი, შეიძლება იყოს დედამიწის რომელ ქვეყანაში უცხო ოკუპანტი ქვეყნისა, რომ გამოვიდა ტრასა ზღამე განსაკუთრებით, განათებულია, გეგონება ეს დისნეილენდი გეგონება, ისე გაუნათებიათ, არო ეს გამოჩნდეს ალბათ და ამითაც დაითრგუნოს ხალხი თუ რა მოტივაცია აქვთ. აი ამიტომ არის, რომ სიმძიმეა საჭირო პოლიტიკაში, გეოპოლიტიკაში, ურთიერთობებში. არასოდეს არ გახდება შენი ძმაკაცი მეზობელი იმპერიის ხელმძღვანელი. ძალიანაც რომ უნდოდეს ეს. იმიტომ რომ ის თავისი მდგომარეობის ტყვია. და არასოდეს არ არის საჭირო მასთან ღრმა ურთიერთობაში შესვლის მცდელობა, ხოლო შემდეგ მოტყუება, გადაგდება და საფუძვლების მიცემა იმისათვის, რომ მე აი ესეთი თავზე ხელაღებული გადაწყვეტილებები მიიღოს. ეს ჭკუის სასწავლებელია. მთელი ჩვენი პოლიტიკური სპექტრისთვის, არ მარტო დღეს, არამედ მომავალშიც, რა ურთიერთობები უნდა გქონდეს, რა დისტანცია დავიჭიროთ მეზობელ იმპერიებთან და ეს მეზობელი იმპერია ერთი არ არის მარტო. აგერ ემზადება თურქეთი პანთურქული სამყაროს ლიდერობისთვის, ეს სულეს ოსმალეთის იმპერია,
რომელიც ნუ ფერფლიდან ცდილობს აღდგენას როგორც რეგიონალური ასე ვთქვათ სუპერ სახელმწიფო და კიდევ სხვა სისტემები აღარ ჩინეთი ლამის აგერ ანაკლიაში მოიყვანა ბიძინევანიშვილმა ანუ ურთიერთობა და თავის გადარჩენა იმპერიებთან ჩვენ უნდა ვისწავლოთ და ყველაზე სუბი აქ ის გახლავთ რომ საკუთარი კისრის წატეხვითა და გამოცდილებით კი არ უნდა ვისწავლოთ სხვისი გამოცდილებით უნდა ვსწავლობდეთ ამას მე დარწმუნებული ვარ განსაკუთრებით აი ჩვენ ახალგაზრდობას რო უყურებ რომ მოვა ისეთი პოლიტიკური ელიტა ქვეყანაში რომელსაც ექნება ღრმა ანალიზის დიდი დიპლომატიური ტალანტის უზარმაზარი მიხვედრილობის მაღალი კლასის მენეჯერობის პატრიოტიზმის და ინტელექტის უმაღლეს საფეხურებზე ყოფნის საფუძვლიანი პრეტენზიები და ეს მონაცემები მათში იქნება განსახიერებული სრულად როგორც ეს ჩვენ წინაპრებში იყო ასახული და ამის შედეგად კაცობრიობის ისტორიის რუკაზე დარჩა ქართული იმპერიაც კავკასიური იმპერია დავით აღმაშენებლისა თამარ მეფისა დარჩა გიორგი ბრწყინვალე საქართველო დარჩა გორგასალი საქართველოც რომელიც აზანზარებდა მთელ კავკასიას და დარწმუნებული ვარ ჩვენ კიდევ შევაზანზარებთ კაი გაგებით რეგიონს და მთელ მსოფლიოს რადგანაც ჩვენ ხალხში ისეთი ნიჭი და ტალანტია ჩაბუდებული რომელიც ითხოვს აი გადმოშვებას როგორც აი დაგუბებული მთის მდინარიდან და ეს კაშხალი ჩვენ უნდა გადავანგრიოთ 26 ოქტომბერს და ეს ნიჭი და ტალანტი გაუშვათ ჩვენი ქვეყნის მომავლის, მისი კეთილდღეობის, ბედნიერების და კაცობრიობის კეთილდღეობისათვისაც მათ შორის. იმიტომ რომ ჩვენ კაცობრიობის ორგანული ნაწილი ვართ და განუყოფელი ვართ მათ საერთო ბედისგან. ეხლა რა შეეხება ხო ბარემ გეოპოლიტიკაზე რახან საუბრობთ, ნუ მოლოდინის რეჟიმშია მთელი დედამიწა ისრაელ-ირანის კონფლიქტთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენება თეირანში მოკრული იქნა აი პალესტინის ყველაზე ექსტრემისტული ჯგუფის ლიდერი ისმაილ ხანია და ამის თაობაზე მორიგი სამხედრო კონფლიქტი მზადდება ირანსა და ისრაელ შორის. საერთოდ მე რაც წერაკითხვა ვისწავლე და წამოვიზარდე, სულ ისრაელ-პალესტინის კონფლიქტი და ეს ამას გვეთხოვლობ და ეს მესმის ნუ თქვენთან ერთად. მაგრამ არ არის ეს ახალი დაწყებული 26 საუკუნეა ჰელიოსტების ტომი ან პალესტინის ჰელიოსტები ერთად ადრე და ებრაელები აი ასე ომობენ ერთმანეთში და ალბათ ერთჩვენ ერთდღეს რაღაცა დიდი საერთაშორისო კონფერენცია საჭირო სოფლის ყველა ქვეყნის მონაწილეობით და გადაწყვეტა ახლო აღმოსავლეთის ბედის რომ იქ არსებულმა აი ამ საშინელმა ფეთქებადმა ვითარებამ მთელი კაცობრიობა ერთჩვენ ერთდღეს არ დაღუპოს იმიტომ რომ ძალიან რეალურია მანდ ატომური ომის დაწყება რადგან თვითონ ისრაელის ატომური არ არის ისრაელის უკან დგას შეერთებული შტატები დგას ბრიტანეთი ასევე ატომური ორივე სახელმწიფო და შესაბამისად იქ არის ცეცხლი ანთებული რელიგიური ცივილიზაციური დაპირისპირების და ისლამურ სამყაროსთან. ამიტომ ალბათ კაცობრიობამ უნდა გამონახოს დრო და რესურსი იმისათვის რომ აი ეს პროცესი რამენადაც წაიყვანოს რეგულირების სტადიაში. ის ფაქტი რომ ამ მიწაზე ებრაული ცივილიზაცია არსებობდა, რომელმაც მოგვცა არაერთი მსოფლიო რელიგია, ფილოსოფია, მემდინარეობა და რა ვიცი კაცობრიობის ისტორია დაწერა, ეს ფაქტია და არავინ არ შეიძლება თქვა, რომ ებრაელები მისული არიან და სტუმრები არიან, როგორც ანუ ზოგიერთი თქვა, მათი დაპირისპირებული იდეოლოგია აკეთებს. მაგრამ კონფლიქტსაც მოგვარება უნდა ახლა ასე უსასრულოდ ვერ გაგრძელდება და ყოველთვის შუდომენად ვერ დამთავრდება. იმედია ამჯერად ეყოფათ სიბრძნე ირანის და ისრაელის ხელმძღვანელობას, რომ არ გადაზარდონ რაღაცა ძალიან გლობალურ დაპირისპირებაში ის პროცესი, რასაც დღეს უყურებთ. მაგრამ საბოლოო ჯამში მე პირდაპირ ვუბნებ, როცა ხვდები ისრაელის და ირანის წარმომადგენლებს, ნუ ძირითადად დიპლომატიურ წარმომადგენლებს, რომ აი ორი კაცობრიობის მასშტაბებელი ერი, ებრაელები და სპარსეთი, სპარსეთის ცივილიზაციაც უკვე საოცრება იყო, ხო? არ შეიძლება ეს იჭამდნენ ერთმანეთს. რა უნდა ქონდეს, ეხლა მათ გასაყოფი ერთმითხარით. საერთო საზღვარი აქვთ.
საერთო კონტინენტალური შეფი აქვთ, საზღვაო დემოს ვერ იყოფენ. აბსოლუტურად არაფერი, გარდა იმისა, რომ ორივეს აქვს ძალიან დიდი ისტორია. ეს უნდა გააცნობიერო რომ კარგად და ალბათ ერთი კარგი კონფერენციაც მათი შერიგების, თუნდაც იგივე საქართველოსი თუ ეს ხელისუფლება შეიცვალა, არაფერთ არ იქნება ზედმეტი და იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ორივეს მოესულება ჩვენს ქვეყანაში, დაიჯდომება ჩვენთან და დიდი სიამოვნებით შევასრულებთ იმ ფუნქციას, რომ ეს ორი ცივილიზაცია, ვიმეორებ, კაცობრიობის მასობრივი ცივილიზაცია შერიგიდან და ერთხელ სამუდამოდ დამთავრდეს, ეს ბევრ ცილა და ხშირად გაუგებარი დაპირისპირება, რომელსაც ვითომ რელიგიური ისა აქვს არჩული, მაგრამ ეს რეალურად ასე არ არის. მუჰამედს არ დაუბარებია არც ერთი არც შიიტისთვის, არც სუნიტისთვის, რომ იომეთ მსოფლიო მის წინაშე დააყენეთ კაცობრიობა, გააწყვიტეთ ერთმანეთი და მით უმეტეს იუდეველობა მას არ ქადაგებს და არც ერთი ღმერთია მას არ ქადაგებს. ამიტომ ბევრი რაღაცა გასარკვევია და საქართველომ აქაც შეიძლება, რომ როდესაც განთავისუფლდებით აი ამ სიმახინჯისგან, შეასრულოს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამ საქმეში. და ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო კამპანიის მიმდინარეობა იქ უკვე მკვეთრად შეცვლილია ვითარება მას შემდეგ, რაც ბაიდენმა უარი განაცხადა საპრეზიდენტო ამბიციებზე, მოხსნა თავის კანდიდატურა და დაუთმო ეს უფლება და სტატუსი ვიცე-პრეზიდენტ კამალა ჰარის. და დღეს უკვე ჰარისი ტრამპზე წინ არის, მაშინ როცა იმ ხუმში ცნობილი დაჭრის შემდეგ ტრამპის რეიტინგი იყო პიკზე და გარანტირებულად მიაჩნდათ, რომ ის გახდებოდა პრეზიდენტი. მეც ახლა ვარ დაგიმალოთ, თუ არ მოხსნა ბაიდენის კანდიდატურას, ასე ფიქრობდი, რადგან ბაიდენი ყველა ვარიანტში წააგებდა. და მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს, მე გავფიქრობ, ეს ასეა. ბაიდენი ისტორიული ფიგურა გახლავთ. 70-იანი წლებიდან 72 წელს ის გახდა სენატორი, სოფლოში აღიარებული საგარეო პოლიტიკური კომიტეტის წამყვანი ლიდერი იყო. 70-იან წლებში არაერთხელ ჩამოვიდა მოსკოვში ატომური შერეგების შეზღუდვის თემატიკებზე ქონდა შეხვედრები საბჭოთა ლიდერებთან, ბრეჟნევთან, კოსიგინთან, ანდრეი გრომიკოსთან და კიდევაც კარგ ფორმაში, მე თუ გითხავთ, რადგან 97 წელს მან გადაიტანა უმძიმესი ოპერაცია ტვინის ანევრიზმის, თავის ტვინის ანევრიზმის, იქ სილძარული ქონდა ფაქტობრივად გახერქონდა მისული, აქ მაშინ როგორც წესი ადამიანები ხოცებოდნენ ეგეთ დიაგნოზით, მან ეს გადაიტანა შეერთებულ შტატებში, ახლა მაშინ მაღალ დონეზე იყო ნეიროქირურგია და დღემდე ფორმაშია, ასე თუ ისე, რაღაც 90 წელს გადაცილებულია და ნუ რაღაცას ახერხებს, მაგრამ რა თქმა უნდა ტრამპის დაუკებელ ენერგიასთან ის ვერ გაკაჩავდა და ვერ გაუწევდა კონკურენციას, ამიტომ აი ეს არის დემოკრატია. არასოდეს არ მიაკვდება იქაური პოლიტიკოსი რაღაცა იდეალისტურ მიზნებს, რომ საკუთარი ეგო დაიკმაყოფილოს რამენერად თავისი პარტიის, ქვეყნის, მომავლის ინტერესებისათვის, რომ უთხრა თავისმა პარტიამ, თანამებრძოლებმა, რომ ახლა უნდა გადგე გვერდზე და კამალას დაუთმო ასპარეზი, იმიტომ რომ ჩვენ წავაგებთ და თახტი ოჯახმაც უთხრა, თქვა დიდი მენსი პელოცი უთხრა, დემოკრატების აღიარებული ლიდერი კალიფორნიიდან ყოფილი სპიკერი კონგრესის, სხვა კონგრესმენებმა, კოენმა, ჩვენმა მეგობარმა ხელსინკის კომისიიდან, სწორედ რომელსაც ეს სანქციების კანონპროექტი დაანონსა 4 ივნის კონგრესში. და აი ეგ არის დემოკრატია, რომ არავის აზრად არ მოუვა ორ ვადაზე მეტი ყოფნა. არავის აზრად არ მოუვა. რაც არ უნდა მაგარი პოლიტიკოსი იყოს, რეიგანი იყოს, კენედი იყოს, კლინტონი იყოს, ჯიმი კარტერი იყოს, კატეგორიულად პრეზიდენტი იყო, ბუში იყოს, არავის აზრად არ მოუვა ორ ვადაზე მეტი ყოფნა. 8 წელი მაქსიმუმ, საფრანგეთში მე მგონი 6 წელი ახო საპრეზიდენტობა და თუ რაღაცა. ნუ ამ შეიძლება 2 ვადა დამთავრებული ეს არის. აი რო ვიტყვენ 10 მცნება ხო არსებობს? აი მე-11 მცნება ეს მსოფლიო დემოკრატიის. და ესენი აგერ მე-4 ვადას გვყვეტრიან, კიდევ რომ მე-4 ვადი თუ ავირჩიეთ, კიდევ ჩვენ აქეთ ვართ ვალდებულები მათ სიდიადესთან, რომ დაგვთანხმდნენ და ჩვენი წემსები უნდა იყვნენ კიდე და ესე ვთვით თავ და ესე ვაწუხებთ მათ. აი ეს არის, აი ეს მენტალობა უნდა შეიცვალოს ქართველ პოლიტიკოსებში, მიუხედავად ახლა ეს პოზიციაში თუ ოპოზიციაში, რომ შემდგომ ვადის ზევით და განუსაზღვრელი პერიოდით დარჩენ პოლიტიკაში და
საკუთარი ემოციები და ამბიციები და გართულებები დაეკმაყოფილონ. ამდენად დღეს ძალიან რეალურია კამალა ჰარისის გამარჯობა საპრეზიდენტო არჩევნებში. რეალურია თუნდაც იმით, რომ ემიგრანტები მასობრივად დაუჭერენ მხარს, არადა ემიგრანტებში ტრამპი ახმულია მტრათიმ თავისი მექსიკის საზღვარზე ცნობილი კედლის გავლებით და უკასრეს ზომების მიღებით, რომელიც მათ შორის დეპორტაციას გულისხმობს. ამის გარდა დაუჭერენ მხარს ფერადკანიანები, რომლებითაც სავსეა შეერთებული შტატები, ნუ ის ითვლება ფერადკანიანად, ყოველ შემთხვევაში ტრამპმა მაინც დააყენა ეჭვის ქვეშ მისი ფერადკანიანობა და განაცხადა, რომ ინდოელიო, მაგრამ ნუ ასე ითვლება. ასევე ინდური დიასპორა, მამა ყავს იამაიკიდან, მე მგონი შესაბამისად ლათინოსებიც, რომელიც საკმაოდ დიდი პროცენტია განსაკუთრებით სამხრეთ შტატებში, მხარს დაუჭერენ დემოკრატიული შტატები და დემოკრატიული პარტია და აქტივისტები და საშუალო ფენა თავისთავად. ეს სექსუალური უმცირესობები თუ რაც არის ეს მიმდინარეობები ისინი თავისთავად და ამიტომ დიდი ალბათობით დემოკრატების წარმომადგენელი გახდება პრეზიდენტი. თვითონ ეს ქალბატონი საკმაოდ სერიოზული ფიგურა ბიოგრაფიითაც, სახელმწიფოებრივი მენტალობითაც, გახლავთ კალიფორნიის შტატის გენერალური პროკურორი. სხვადასხვაურის საქმეში უგავართ ერთმანეთს, მეც პროკურატურაში მუშაობდი, მათ შორის კირ სტარმერიც, ბრიტანეთის ლეიბორისტთა ლიდერი, პრემიერი რო გახდა რამდენიმე კვირის წინ, ისიც პროკურატურიდან არის მოსული. ნუ მაინც ეს ისეთი სტრუქტურა და ისეთი სისტემა, რომელიც ასე თუ ისე მოითხოვს რაღაცა განსაკუთრებულ ნიშანთვისებებს და იქ ისე ვერ იმუშავებ თუ აი მრავალმხრივ არ ხარ გარკულგათი ცნობერებული ახლა ყველას არ ეხება რა თქმა უნდა. სხვაჯერ კლინტონის პროკურატურიდან მოვიდა პოლიტიკაში. ხო, ამის შემდეგ იყო კამალა ჰარისი სენატორი კალიფორნიიდან, შემდგომ გახდა ვიცე-პრეზიდენტი. ვიცე-პრეზიდენტობის დროს მაინც და მაინც არ წყინავდა და ამაზე კიდევაც ვარაუდობდა ზოგიერთი ანალიტიკოსი, რომ აი შეცდნენ დემოკრატები, როცა ვიცე-პრეზიდენტად ის დაასახელეს, არჩანს, არ აქტიურობს და სხვადასხვა, მაგრამ აქ სხვა მომენტია. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი მაქსიმალურად ცდილობს იყოს შრდილში და თავისი არსებობით არ შეაწუხოს საზოგადოება და არ გამოჩნდეს ისე, რომ ცდილობს პრეზიდენტზე წინ ირბინოს, მას თავი გადაამეტოს, მასზე მეტ რედიგი აკრიფოს. ეს ამერიკული ეთი პოლიტიკური ეთიკის დაუცერელი წესია და კოდექსი და ნორმაა და შესაბამისად ისიცავდა ამ წესებს, თორემ აბა ეხლა დააკვირდით, როგორ აქტიურობს და როგორ გამოდის მიტინგზე და რა სიტყვებს ამბობს და სხვადასხვა ახალგაზრდობის აუდიტორიასთანაც ძალიან ისეთი თანამედროვე და ისეთი ექშენური ჩანს. ამდენად, რა ვიცი, აი დავიხსენოთ ეს გადაცემა და ჩემი ვარაუდით ნოემბერში აქ უკვე ჩვენთან ჩავლი იქნება არჩევნები. კამალა ჰარისი გახდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ნუ მე ინაუგურაცია და ეს 20 იანვარს არის, მაგრამ ეს უკვე ტექნიკური საკითხია. ნუ ტრამპი შევა ისტორიაში როგორც ერთ-ერთი ავანტიურისტი, კანდიდატი, რომელმაც სისტემას გამოუცხადა ომი. სისტემას, მაგრამ თავისი ექსტრავაგანტური ხასიათის გამო წააგო, თავისი რადიკალიზმის გამო და მე საერთოდ ვთვლიდი წინასწარ გითხარით, რომ ტრამპის არჩევა არ მიმაჩნია სწორად ისეთი სუპერ სახელმწიფო სათავეში, როგორც არის შეერთებული შტატები, რომელზეც კაცობრიობის ბედია დამოკიდებული. ყველაფერს რო დავნებო თავი ახლა პუტინის ადმინისტრაციის განწყობას, ის მიმართ პუტინის კეთილი განწყობას, ასევე მოსკოვთან კავშირებს და სხვადასხვა, ეს კიდევ შეიძლება ჩავთვლოთ, რომ ახლა ადრე ბიზნესში იყო რაღაცა, დადიოდა იქ რაღაცებს აწყობდა, მე პრეზიდენტიც იყო იქიდან გაიჩნდა. ემოციურია ზედმეტად და მას შეუძლო უცბად ისეთი გადაწყვეტილება მიიღოს, რაც აისახება მთელი კაცობრიობის ბედზე უარყოფითად. ამიტომ ყველა ქვეყნის სათავეში სასურველია, რომ იჯდეს ძიმე ხასიათის ხელმძღვანელი, დაფიქრებული, მორჩმული, მაგრამ ახლა ასეთი იდეალური ვითარება არ გვაქვს ჩვენ. ამიტომ საშუალო და პატარა ქვეყანა იტანს ასეთ ცოტა ცანცარულებს და რაღაცებს და დიდი იმპერია ვერა. ამიტომ ვფიქრობ, რომ იქ ეს საკითხიც გამოსწორდება და ამერიკის პოლიტიკური სისტემა ამ თემას მიხედავს შესანიშნავად, თავია ჩვენ საქმეს მიხედავ და ის ამოცანა, რაც ისტორიამ დააბიცრა ჩვენს თაობას, რომ მოვიცილოთ აი ეს
მეტასტაზური პოლიტიკური ონკოლოგია, თავიდან დაიწყეთ 13 წლის ონკოლოგიის განეიტრალებაზე, ხო? პოლიტიკური ონკოლოგია მოიცილოთ, რის შემდეგაც უკვე ჩოლებურ ონკოლოგიასაც მიეხედება და ყველა სისტემა დადგება ფერზე, აი 26 ოქტომბერს ეს უნდა გავაკეთოთ და თუ ვინმე ჩვენს ოჯახში, ჩვენს გარემოცვაში, ჩვენ სამეზობლოში, ჩვენ სამეგობროში კიდევ არ ამოიგდო თავიდან ქოცებზე და ივანიშვილზე ხმის მიცემა, გავაგრძელოთ მასთან მუშაობა და აუხსნათ, რომ ქოცების და ივანიშვილის შემოხაზვა არის საქართველოს გულში ნაცრული ტყვია. ეს ნამდვილად ასეა ყველგვარი ემოციის, გადაჭარბების, პოეტურობისა და პიარის გარეშე. ეს ნამდვილად ასეა. მას საქართველოს მოკვლა უნდა. მას არ უნდა, რომ საქართველოსგან დარჩეს მის შემდეგ სახელმწიფო, რადგან იცის, რომ მომავალი და დღევანდელი თაობები პასუხს მოსწონ იმ ავკაცობისათვის, რაც ჩვენს ქვეყანას გაუკეთა და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ დაამციროს, დააცხროს, დაამცროს ქართული სახელმწიფოებრიობა, არაფერი არ დატოვოს მისგან და თუ საჭირო გახდა რუსეთის გუბერნიადაც კი გამოაცხადოს და გადააქციოს. სიამოვნებით გააკეთებდა, რომ აძლევდეს საშუალებას გეოპოლიტიკური მდგომარეობა და იყოს თქვა აქ შექმნილი ისეთ სიტუაცია, რაც იყო გასული საუკუნის 20-იან წლებში, როცა აი ამ მაშინდელმა ივანიშვილებმა, გვარებად ორჯონიკიძეებმა, ორახელაშვილებმა და კიდევ ვიღაცებმა საქართველო მიართვეს მოსკოვის ფეშქაშად. უბრალოდ გეოპოლიტიკური ვითარება არ უწყობს გასულ რომელს გააკეთებს და უპრობლემოდ და აუცილებლად. ხო, ჩვენი ბლოგადა ოპერაციულ ტელევიზიებში გრძელდება. არ ვიცი ახლა კიდევ შეუთვალეთ სამივე ტელევიზიას და ვებიროს თავად და ფორმულას, ხვალ ჩაგვთონ, რადგანაც სერიოზული ნიუფსიგოა გამოსაცხადებელი, თუ არ ჩაგვთეს, მე აქ გავაკეთებ ჩართვას, აი იგივე ან Facebook-ზე იგან გავაცხადებ. ბლოგადა გამოცხადებული, საშინელი, ეგოისტური. ახლა პირდაპირ თქვა, ეშინიათ ჩვენი ქარიზმის, ლებორისტული პარტიის რეიტინგის და ცდილობენ ის თავიანთ საცდელი პარტიები რამენერად დააპიარონ და რაღაცნაირად აი მაგისტოს ცხელდღეებში წინ გადაგვისვლონ და სასტარტო მდგომარეობაში ჩვენზე წინ მოექცნა სექტემბრისათვის, რომ მე ვეღარ დავეციოთ თურმე. ახლა ცეცხლი 30 წელია ლებორისტული პარტია ცეცხლშია ერის გადარჩენის წინსვლის და ჩვენი მომავლისათვის ბრძოლაში. გუშინ წინ შექმნილი პარტიები ან ყოფილი სახელმწიფო პარტიები, რომლებმაც აი ეკონომიკური მოყვანაზე დაგვაქციეს, როგორ გადაგვიცდებენ? CNN-მა და Fox News-მა და BBC-მაც კი დაიწყოს მათზე მუშაობა. უბრალოდ აი ამით შანს მათ მიზანი, რომ სურთ არა ივანიშვილის სისტემის და რეჟიმის მოცილება, არამედ თავის მოსვლა ხელისუფლებაში და სისტემის გადაბარება. ანუ მათ წარებული ბიზნესის და პოლიტიკის საკუთარ თავზე გადმოფორმება. და არა სოციალიზმი, არა სოციალური თანასწორობა, არა ეროვნული სიმდრის ხალხზე დაბრუნება და გადანაწილება და განფენა მათზე, არა ემიგრანტების უკან დაბრუნება, არა სოფლების აღდგენა, არა დემოგრაფიის ხელშეწყობა, მრავალშვილიანობის სახალისება სახელმწიფო დონეზე, არა განათლების სისტემების დაახლოება ევროპულ ამერიკულ სოფლიო სტანდარტებთან და სუპერ სტანდარტებთან, არა ბინები, რომ ყველას ჭერი ქონდეს თავზე და ხალხი არ დაანტალებდეს ქუჩაში, პარკებში არ იზინებდეს თბილისის თუ ბრუკლინის, ხელფასები და სამუშაო ადგილები რო ქონდეთ ადამიანებს, ყველა ჩინოვნიკს რომ მანქანა არ ემსახურებოდეს და სტანკები გადავიდეს ბავშვების კვებაზე. ეს კი არ უნდათ აი ამ პარტიებს. ამათ მიზანი რომ ლებერსული პარტია რამენერად შეფერხდეს და სისტემა არ შეიცვალოს. და სისტემა ნიშნავს რას? 300 ოჯახის ბედნიერება არის უმთავრესი რამ ქვეყანაში 3 მილიონი და მეტი ადამიანის უბედურების ხარჯს. აი 300 ოჯახის ბედნიერება და იმ 300 ოჯახიდან არის ეს დანარჩენი პარტიებიც წარმოშობილი გამოჭედილი. არ ვიცი ახლა დეტალები გაგიმხილოთ. ერთი წრია, რომელიც ქმნიან პარტიებს, არ ქმნიან სხვადასხვა სახებს, თვითონ დღისი დაპირისპირებული არიან, ღამე ერთად არიან კაზინოებში, პალმა დე მალიორკაზე, სეიშელის კუნძულებზე, ამათ შვილები ერთმანეთთან მეგობრობენ, ზმაკაცობენ, ნათემლირონობენ, ქორწინდებიან, საერთო ინტერესები აქვთ, ბიზნესები გაყოფილი აქვთ, გარიგება, მორიგება, მომხდარია პოლიტიკურიც, ეკონომიკურიც, აი ეს სიტუაციასთან როგორ საქმე. აი სისტემის წინააღმდეგ, სისტემის შემცვლელი მარტო ლებორისტული პარტია და შესაბამისად იღებენ ზომებს, ჩამკეთ ზომებს, რომელიც ამ დროს გაგრძელდება, არ ვიცი, მაგრამ არაფერი არ გამოვა თამაში მარტო დაწმული. სამარცხვინო უბრალოდ ასე ქცეული სამარცხვინო ძალიან, როდესაც არაფერი განსხვავება აღარ არის თვითონ ოპოზიციურ ტელევიზიებსა და
ივანიშვილის ტელეკომპანია იმედს შორის და საზღალი ბადრი ბადარგაციშვილი, რომელმაც ეს ტელევიზია მართლა ჩუქო ქართულ ხალხს და გახსნა როგორც ოპოზიციის ტრიბუნა და სიმართლის თქმისთვის აი კარგ ახსნილი ცენტრი. მაგრამ ბოლოს მის მოსისხლემ მტერს დარჩა და პრორუსული დიქტატურის დამყარებაში მთავარი პროპაგანდისტული ტრიბუნაა და წარმოუდგენლად ის მოისმენით იმაზე, რაც ხდება ჩვენს გარშემო და რაც შეიძლება მოხდეს ამ პრომოსკური რეჟიმის მოღვაწეობით, ყველაფრის გამართლებას აბსოლუტურად და ყველაფრის თაობაზე ანტიეროვნულ პოზიციებს და აი ამ მასე მსგავსება ზუსტად ეს ახლა მთავარ ახს რა ანუ რა უნდა ველაპარაკო საერთოდ დაგკვეთ აგერ არის 300 მეტრში და რამდენიმე წელია ვერ მოიყვანეთ ოფისამდე მათი გადამღები ჯგუფი. უბრალოდ ერთხელ მოვიტყუეთ, შემოვიდა, შეხედა სიტუაციას და იმისთვის გაიქცა უკან. მთელი გადამღები ჯგუფი გაიქცა უკან. Ну, იგივე გზას დაატმო ფაზარაძის ესტევე პირველი. ეხლა არ ხდება ასე. არის სოფლიო პოლიტიკაში რაღაცა დაწერილი თუ დაუწერელი წესები, რომ ბანკირი განაცხენებული ხელისუფლებაზე ადგეს ერთჩვენებას ბანკირმა შექმნას პოლიტიკური პარტია და თავი გამოცხადოს ლიდერად. თქვას რომ მე რა ხარ, მილიარდები ვიშოვე მაღალი პროცენტებით, ყაჩაღობით, საბანკო მანიპულაციებით, მე ლიდერი ვარ. პოლიტიკური ლიდერობა შემიძლია. ესეთ რამები არ ხდება მსოფლიოს პრაქტიკაში. თუ ბანკის რამე ინტერესი აქვს, რამე ვიღაცამ რაღაცა აცხენინა, ის აფინანსებს თავისი გემოვნების პარტიას, ახლა ამ შემთხვევაში მე ნამდვილად ბანკირების გემოვნებაში არ ვჯდები, რომელიმე მემარჯვენე პარტიას, აი ვთქვათ. იგივე შეერთებულ შტატებში ბანკების ნაწილი დემოკრატიულ პარტიაზეა, უფრო ისეთი კლასიკური ისტორიული ბანკები, ნუ რესპუბლიკელებს აფინანსებენ. მაგრამ თვითონ ქმნიდნენ პარტიებს, აბა დამისახლეთ ერთი პრეცედენტი მაინც მსოფლიოში, როდესაც ბანკირმა შექმნა პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური ლიდერობის პრეტენზიით გამოუცხადა ხალხს. ასეთ რაღაცას ვერ მოიტანს ვერც ერთი ხალხი. პატარა რაღაცა, ნუ კი ბატონო, შექმენი გააკეთე საქართველოში, ყველაფერი ხდება სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში ნეგატიური, მაგრამ ცენზურას მაინც მოაწესებ რა. მე ჩემი საკითხები გამაშუქებინე და შენ რაც გინდა გააკეთე, ვისაც გინდა შექმნი ინეზი უინტოს აკადემია შექმნი ჩალენჯი ხაში. გინდა ვთქვათ იქ დაშფანდურო მოაწყო. მე ნუნ ბლოკავ და ჩემს გონიზებს რომელიც ივანიშვილის რეჟიმის დასანგრევად არის გათვლილი და არა შენ ამდე ნუ ბლოკავ რომ გააშუქე. რა მე ჩემი ბიზნესი მაქვს, ბანკი მაქვს, იმ ინტერესებს ვიცავ, ჩემს საოჯახო პრობლემები მაგონებს და მაწუხებს, ჩემი ბიზნეს რაღაცა სფეროები მაღელვებს, თუ რას ვაკეთებ? ვაკეთებ იმას, რომ რეჟიმს ვასუსტებ და ყველაზე მეტად ჩვენ ვასუსტებთ ამ რეჟიმს, იმიტომ რომ დამაჯერებლობა ქვეყნის შინ და ქვეყნის გარეთ განაშვილის სამბრძოლოში ჩვენ გვაქვს. აბა ხაზარეთს რა დამაჯერებლობა უნდა ქონდეს ერთი მეტყვი? იმ საბანკო ტრაგედიების შემდეგ, რაც ესლები გადაიტანა ქვეყანა. ან გახარეს რა დამაჯერებლობა უნდა ქონდეს იმ ბავშვებზე თვალების დათხრის შემდეგ, რაც ჩაიდინა მან ივანიშვილის პრემიერად ყოფნის პერიოდში. ანგვარამ ეს რა დამაჯერებლობა უნდა ქონდეს 25 წელს რომ იჯდა მიტინგში მონაწილეობისათვის. და კიდე ვინ არიან, რა ვიცი, ვინ არიან, არ მინდა ახლა ჩამოთვალო. ან ახლა გიჩ რა დამაჯერებლობა უნდა ქონდეს ხალხო? მორფინიზმის იდეოლოგების გარდა პედოფილიასაც უჭერდნენ მხარს და ამას ოფიციალურად წერდნენ იმებზე, რა ვქვა, ფეისბუქზე. ამაზე დაიჭერდნენ ნებისმიერ ქვეყანაში ამის დამწერს. რა ვიცი, აქ ყველაფერი თავდა ღირა. ამის საფალისება შეიძლება ისედაც პედოფილიამ წალე გაგერ კრიმინალურ ქრონიკას თუ ჩახედა, საშინელებები ხდება და ეს სტატისტიკა კიდე მინიმალურია, რაც ალბათ რეალურად ხდება და ამაზეც ალბათ სპეციალური ომი გვაქვს გამოსაცხადებელი პედოფილებთან. ომი გვაქვს გამოსაცხადებელი და შესაძლებელია კანონმდებლობა და კასტრაცია და დასაწესებელი, როგორცაც თქვა ჩეხეთში დაწესდა და იგივე ყაზახეთში დაწესდა და კასრესი სანქციებია გასაშვები იმისაც, რომ მომოლითობა გადავარჩინო და თავისუფლად გაუშვას ჩვეულებრივ ბავშვი ან ბავშვი ან სპორტულ წრეში ან სკოლაში ან რა ვიცი ბურთის ათამაშოთ. ხოდა ამას კიდე პოლიტიკური პარტია იმაშურება რა ქვია. ახალისებს და აცხადებს ეს ნორმალური ის არის რა ქვია. თუმცა ცევა და ამ პარტიებს აქვს
პრეტენზია და რეიტინგებში ჩამოდის ის ნამუს დაკარგული ის ედისონ რიცერჩი და ჩემზე წინ წერს გირჩევს და რა ვიცი ვიღას არა. აი ამერიკელებმა 1001 შეცდომა დაუშვეს საქართველოსთან მიმართებით. როცა ეს უმსგავსო არასამთავრობო სექტორის შექმნას ამდენი ფული შეაყარეს. და ეს ფული არ წავიდა არც ეკონომიკაში, არც განათლებაში, არც პოლიტიკაში, არც სოციალურ სფეროში, არც ქვეყნის განვითარებაზე წავიდა აი ბერძენიშვილების, ამ უზუპაშვილების, ამ ხიდაშელების, აი მათ ოჯახში აღარ ბედნიერებას. და მათი მსგავსების, მე თავის მსგავსები მონახეს, აი თრის კუდებად. და მე აი ესეთი პარტიების ხარდაჭერით ხა ხან ახალ მემარჯვენებს უჭერდნენ, ხან მოკლეთა კავშირის ხალხს, ხან ის ბეიკერი ჩამოვიდა მხედრონთან ერთად იდგა იმაზე, რა ქვია, მიტინგზე რუსთაველზე. ხან სააკაშვილის მოწყობნეს ვარდების რევოლუცია პუტინის ფულები და ივანიშვილის დაფინანსებით. ვეუბნებით, უხსნით, უმარტავთ, ნუ ეხლა რა თქმა უნდა შეცვლილა სიტუაცია, დაგუჯერეს უკვე და ამ სანქციების პოლიტიკა გახდა ოფიციალური სტრატეგია. სხვა ალტერნატივა არც იყო, რა უნდა ექნათ, მაგრამ აქამდე რატომ მიყავს საქმე? აქამდე რისთვის მიყავს საქმე? აი ესე რომ ჩამოვა ამერიკიდან რაღაცა სოციოლოგიური კვლევის ჯგუფი და ჩემზე წინ გირჩს დაწეს და გახარიას დაწეს და ვარამიას დაწეს და ხაზარაძეს დაწეს. ის რა რეიტინგია? ეს არის სიყალბე, ეს არის ბოროტება და ბოროტებას არასოდეს სიკეთე არ მოყვება და არასოდეს არ მოყვება შედეგი საქართველოს ერისთვის მისაღები და ამერიკისთვის იგივე მისაღები. და ყოველთვის ასეთი თავის ტკივილები იქნება პროცესებში რომელიც უნდა დაიხარჯოს დემოკრატიის ქვეყნის წინსვლის, დასავლეთთან ინტეგრირების, ღირსეული ინტეგრირებისა და სხვა ასპექტებისათვის. აი ესეთ რაღაცებზე დაიხარჯოს დროს ქართული ხალხის და ჩვენ დასავლელი მოკავშირეების, როცა აი ესე სულელურ დანაშაულებრივ რეიტინგებსა და ეგზიტპოლებს გამოაქვეყნება ხა და ისეთ პოლიტიკურ ძალებს დაუჭერ ხალხს, რომელიც ძალიან შორს დგანა ქართული ეროვნული დემოკრატიული იგივე ამერიკული და ევროპული ღირებულებებისაგან და საკუთარი ღირებულებები და საკუთარი ჯიბის და სტომაქის ინტერესები აქვს. ორი წიგნი რა წაგვიკითხეთ კიდე. ხო, მა ძალიან ბევრი გამომივიდა ლაპარაკი და ნახოთ შეკითხვები იქნება ბოდიშს გიხდით. ბლოკირებული როა ამ ტელევიზიაში შეტყობა მე და ორატორია და თქვენთან გამონახე ამისათვის ფასი დრო. ახლავე გადავიდეთ შეკითხვებზე. დაყურებლებით საკმარისად ყვავს და შეკითხობიც და აქტიურობაც კარგია. სხვანაირად არც ველოდი. იმედია მოხსნის ეს სუგენბერგიამ ბლოკადას რამენაირად. და ვეკრება საშუალება რომ დაუბრუნდეთ იმ ჩვენ 200,000 მომხმარებელს, რომელიც აქ ოფიციალურად ყავს და რომელიც არ გვიყიდია, სხვადასხვა ის მოხრები და ის წევრები Facebook-ებში იყო პერიოდი იყიდებოდა, ყიდულობდა, მაგრამ ჩვენ მართლა შემოგვერთა ხალხი ამ წლების განმავლობაში ინტერესით და სიყვარულით და სინდა გვეფერება, დიდი მადლობა სინდა და გელოცავ შელიშვილის გასტუდენტებას, როგორც შევიტყვე Facebook-იდან. ნიკო, შალვა, ფრანჩესკო, სუყარხარ. მადლობა ბატონო ნიკო და ფრანჩესკოს მოგითხვა გადაეცით. ლევანი, სალამი ლეიბორისტებს, გამარჯობა გისურვებთ ბატონო ლევან. სინდა გვეკითხება, შალო მე ძალიან ნერვულობ, შენ თუ არ მოხდები პარლამენტში, მეცხინება, ახლა მე როგორ მეცხინება, სინდა ეგ იკითხეთ. იმედია ქართველი ხალხი მოხდება იმ პარლამენტში და ქართველი ხალხი დაებრუნებს ამ პარლამენტს პოლიტიკურად, სამართლებრივად, გეოპოლიტიკურად და ფიზიკურადაც. არაერთხელ მითხრა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორ შეიძლება პარლამენტში ცხრა პირი დაცვა იდგეს ხო? როცა ამერიკის კონგრესში და სენატში ადგილობრივი უცხოელი შედის თავისუფლად კარებები ღია. საჯარო დაწესებულების კარი ისეთი, როგორც არის უმაღლესი სტატუსის წარმომადგენლობითი ორგანო პარლამენტი, არ შეიძლება დაცვის ქვეშ იყოს. ერთადერთი ვიმეორებ იქ დეტექტორი მეტალური, მეტალო დეტექტორი ბომბიარები შეიტანოს. დანარჩენი ვინ კეტავს ამ კარებს? უნდა შევარდება ხალხი ჯგუფურად, უნდა ინდივიდუალურად შევა, მივა თავის არჩეულთან, მოკითხავს პასუხს. აი ეს არის დემოკრატია, როცა ვერ დაემალები ამ არჩევნებს. ამიტომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ პარლამენტი პოლიტიკურად, სამართლებრივად და ფიზიკურადაც.
თამრიკო გვეკითხება. მოგესალმებით ბატონო შალო, ფიქრო Facebook-ზე გვბლოკავენ და არჩევნებს უფრო საშიშები იქნებიან, იქნებ ვინმე სანდო პარტიასთან გაერთიანებულიყავით, აჭარა ითხოვს თქვენს ჩასვლას საერთოდ რაიონებში, რატომ არ მიდიხართ კიდე უფრო მეტი მეც მისცემდით ხალხს, აი ერთ სულ მაქვს აქედან როგორმე გამოიქცე თქვენთან და ჩაგეხუტო და მოგეფერო და შეგხვდოთ, მაგრამ სწორად გამიგეთ, არის პრობლემები მათ შორის რესურსების კუთხით, მოგეხსენებათ ჩვენ დასანქცირებული ვართ. ხოდა სიარულს სჭირდება საკმაოდ დიდი რესურსი, როცა იყო საშუალება გასვოთ ალბათ 3000 სოფელი მოვიარე და სოფელში, რა ვიცი, ყველა ბიჟაზე მდგომი დაინტერესებული ადამიანი, ულამაზეს ხალხი გავიცანდი, ამის ძაღლები მიცნობდნენ უკვე ყველა სოფლის ბიჟაზე, მაშინ იყო ეს საშუალებები და ეხლა ეს წაგვართვეს და ამისი მეძე არიან ოპოზიციაც, ბაი ოპოზიციას და ხელისუფლებას, რომ აი ჩვენ რესურსი წაგვართვეს, იმად ფული აქვს, ტელევიზია აქვს, ორივე სხვადასხვა. არ ნაკლებ ახლა ხაზარზეც მილიარდი აქვს, ასე ვგონი ნაკლებ ფული აქვს ივანიშვილზე. არ იმაზე ნაკლებ აქვს, მაგრამ მილიარდი აქვს. და სხვებს კიდევ. ამისი მეძე არიან. კი არიციან, რომ სიყვარულს ვერენაირი ფულით ვერ იყიდი. სიმპათიას, მხარდაჭერას. რაღაცა პროცენტი 10-15 რომელიც თავის ხმას ყიდის. ეს მარტო აქ კი არა, სხვადასხვა. კენედის დღემდე აყვედრიან, რომ სადღაცო ის პენსილვანიაში, მე მგონი $10 დაურიგესო და რესპუბლიკური პარტიის აგორებული პიარია, $10 დაურიგეს ბომჯებსო და ხმა მიაცემინო კენედის საპრეზიდენტო არჩევნებში. ახლა ეს იმხელა ფიგურა იყო და ესეთ ქარიზმატული რამდენად არჩეულობდა კენედის ხმების ყიდვა, მაგრამ ალბათ ყველგან რაღაცა ხდება. აქაც არის 10-15% მუდმივად ხმას უყიდის, დანარჩენი სიყვარულს ვერ იყიდი, ვერანაირი ფული და იმიტომ საქართველოს ძლიერი. იმიტომ გადაიხსო თბილისური გაზაფხული, იმიტომ მოხდა აი აქ რამდენიმე ხნის წინ ტელესოფრო რო აქტოვანდა და ეს ულამაზეს ხალხი როგორ გასული და დედამიწის ისტორია წერდა და ამიტომ აი ეს არის მიზეზი, რომ ვერ დავდივართ რესურს ველოდები, თუ ეგება სადმე რამე ვიშოვოთ და ჩამოვიდეთ. ეხლა ეს ბიზნესიც უყურებს, ეხლა ფიქრობ მე რომ აი თუ ივანიშვილი გადარჩა და მე ჩვენ დავფინანსოთ ოპოზიცია და მე ახლა გად მოგვადგენს და დაგვიჭირონ, ნუ ეგეთ შიში აქვთ. ხო, ამიტომ დღეს და ხვალ ვაპირებთ ჩვენ ამერიკაში წერილის გაგზავნოს, რომ უპირველესად ივანიშვილი უნდა დაიწყოს სანქცირება. ეს უნდა სამაგალითოდ დაიწყოს და მე წვენა ექნება ამ დანარჩენ ბიზნესსაც, რომ იცვლება სისტემა, იცვლება ხელისუფლება, მას არაფერი აღარ ეშველება და ყერი დაიწყოს უკვე ფიქს იმაზე, რომელი პარტიას დაეხნარონ და რა პოზიცია ერჩიო. ბიზნეს პოზიცია ბევრს სვეტავს ხალხს. სამწუხაროდ საბედნიეროდ ამათავთ ფინანსური რესურსი და როცა ესენი აფინანსებენ მარტო შევარდნაძეს, მარტო ზაალგაშვილს, მარტო ივანიშვილს და არ არის არც კანონი, არც წესი, არც ეთიკა, არც ტრადიციები, რომ ნაწილი ოპოზიციას ეკუთვნის და ფინანსებს. ესია თემსოფლიოში. მარტო ერთ პარტიას ვინ დაგაფინანსებს ამერიკაში და ევროპაში? თუ არ გაყევ ის გაჭირებულებზე, ოპოზიციაზე, ხელისუფლებაზე, მაგაზე ისეთ პიარი ატყდება, მიტინგებს მოგიწყვებენ და მთელი მაკონტროლებლები დაგადგებიან და არავინ არ გაახარებს ეგეთ ბიზნესს, მაგრამ აქ ეს რომ მთელი ეს ბიზნესი უცვად კამაგაცაო გავარდება და ყველა ხელისუფლებას აფინანსებს. ოპოზიცია რჩება ამ დროს გაღატაკებული, დასუსტებული და როცა იმ ბიზნესს მიადგება საფრთხე და მიულენ წასათმევად, გადასაფორმებლად, მათ დასაჭერად, დასაჭაგრად, აღარ არის ძლიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც მას დაიცავს. თავის საქმეს უკეთებენ დათურ სამსახურს. იმისთვის ვერ ხვდებიან. რომ როდესაც პოლიტიკური სიტუაცია გაბალანსებულია და ძლიერი ოპოზიცია და სიძლიერის ერთ-ერთი კომპონენტი ფინანსური უზრუნველყოფაც არის, ხო? და ამას არ აკეთებს შენ და მარტო ერთს აძლიერებს, ერთი შეჭამს ჩვენ ერთმას. ან დაგამონებს, რომელიც შეჭმაზე უარესია. ხო, აი სულთა ტექნიკური მიზეზზე რო ვერ დავდივართ და სწორად გავუვიდეთ რა. შეიძლება ისე მოხდეს, რომ ვერ ჩამოვიდეთ, ვერ ვიშოვოთ და ფინანსება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ხმები წამოა. სიყვარული წამოა და ჩვენი მიზნები შესრულებული იქნება. აბა ეხლა ჩვენ მაწინაპრემა დიდგორი ფულით მოიგეს? ბასიანი ფულით მოიგეს? მარტყოვი ფულით მოიგეს? ეროვნულმა მოძრაობამ ფული გაიმარჯვა? სადაც ფული არ არის, იქ არის გამარჯვება, იქ არის ზნეობა, იქ არის სიყვარული, იქ არის მომავალი. იქ არის დროში საფრიანობა. იქ არის წინსვლა. სადაც ფული ხო გედავთ, აი? იქ ეშმაკი ბუდობს ძირითადად. ბატონ დავით გვეკითხება, ბატონ დავით, საგენერატო სიაში, ბატონ შალო, საგენერატო სიაში თუ ჩამწერ ცის პირველ ნომრად ავიღებთ 5% პლუს 1 ქასლეთ სიტყვას. ბატონო დავით, აკა შენად ვერთმა თუ ეხლა ამდენ შეძლებთ, გითხოვთ ჩემ ადგილს კი ბატონო.
ბატონი დავითი, სალამი ლეიბორისტებისგან, მადლობა. შემთხვევაში ახლა სამსონის აკრძალვაზე ვიყავით ხონში, როგორც მოახსენეთ. ჩაბაც და მიუხედავად იმისა, რომ ახლა ვერ გავაკეთეთ ორგანიზებაა, ვერც ავტობუსი, ვერც თქვა საგზაო ხარჯები ვერ გავწიეთ, მთელი საქართველოდან ჩვენი პარტიის აქტივი იყო ჩამოსული დაკრძალვაზე. კახეთიდან ყველა იყო თითქმის ჩამოსული. და კიდევ ერთხელ დავწმუნდი ხემ მაგ ტრაგიკულ დღეს, ახლა რა მაგის დრო იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ პარტია რეალურად არსებობს, როგორც ცნობიერება, როგორც იდეოლოგია, როგორც სისტემა, როგორც მომავლის გამარჯვება, როგორც აი მუდმივი ინსტიტუტი, რომელსაც ვერ გატეხავ, ვერ მოისყიდი, ვერ დააჩოქებ, ვერ დააკევინებ უკან. დიახ. ივანიშვილი მოღალატია ერის. ახლა მხატვრულად, რა თქმა უნდა, შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ იურიდიულად ის არის კრიმინალი, სახელმწიფო დანაშაული და ისეთი მუხლებია სამართლის კოდექსში მის მიერ ჩადენილ ქმედებებზე, რომელიც სამუდამო პატიმრობას ითვალისწინებს. და მე დარწმუნებული ვარ, მას ეს არაც თუ სამწუხაროდ, ამას სიხარული დაგეგმით. ბატონი გურამი გადადგეს რუსული მთავრობა. ხალხმა უნდა გადააყენოს რუსული მთავრობები თავისი ნებით ისტორიაში არასოდეს არ გათამდგარან. მათ შეიძლებათ ხალხისგან პანჩური. ეს პანჩური იქნება 26-ში მე დაწუნებული ვარ. ფრანჩესკო გამოჩნდა, ბატონი ფრანჩესკო, გამარჯობა, გოგიწულა ეს ლავის უყურე და თქვენ გიჭერთ ფას, თუ გაქვთ რომ მოლაპარაკება გოგისთან. Ну გოგისთან მეგობრული და ძმური ურთიერთობა გვაქვს, ჯერ კიდევ ძველი პარლამენტიდან როცა ერთად ვიყავით წევრები, ძალიან ძარღვიანი ესეთი სახალხო პოლიტიკოსია, შეიძლება ითქვას, საინტერესო თემების სამუშაო შეუძლია. Ну პროვოკაციის მსხვერპლი გახდა, თავისთავად ხადია. იმ პროვოკაციის არაც ჩვენ ფილოსოფიას კარგად ეხერხება, ნუ დევნილია ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით. მაქსიმალურად თუ ჯერ თქვა, თუ რამე შეგვიძლია, მაგრამ აი რამე მოლაპარაკება თქვა ერთობლივ იმაზე, ესეთი რამე არ ყოფილა. ბატონი შოთა, შოთა, რატომ ეკაჩებით საქართველოს ჩიხში გამოსავალი თქვენ არა გაქვთ? რას გთავაზობთ, ვერ გავიგეთ. ბატონი შოთა, ჩიხში კი არ ეკაჩებით, ჩიხიდან გამოყვანა გვინდა ჩვენი ქვეყნის თქვენთან ერთად, რომ ეს ქვეყანა გამოიყვანოთ და გზაზე დავაყენოთ, მაგისტრალზე შევაყენოთ, რომელიც მას ეკუთვნის და საიდანაც ის ჩამოაგდეს. რას გულისხმობთ? გამოსავალი რა? გამოსავალი სოციალიზმი. სოციალიზმი ევროპული. სოციალური უფლებები, სოციალური დაცვა, ეროვნული სიმდრე გადანაწილდეს ხალხზე. 300 ოჯახიდან 3 მილიონზე. ეს არის სავსებით რეალური შესრულება და ამოცანა და ეს არაერთხელ გააკეთეს გერმანიაში, საფრანგეთში, ბრიტანეთში, შეერთებულ შტატებში და შვეიცარიაში და ევროპის ქვეყნებში. ჩვენ ან ამას გავაკეთებთ, ან ოლიგარქი აკარგავილება. ის ოლიგარქი შეიძლება იყოს ერთ ჩვენ დღეს პროდასავლური ენით მოლაპარაკე. თავიდან იონიშვილის მოხსენებები წაიკითხეთ, აბა მიმიქარავს ის, რა ქვია, ევროპული იდეოლოგები და ატლანტისტი თეორეტიკოსები ისეთ ფიცს ვერცხლს ამბობდა ვაშინგტონსა და ბრიუსელზე. თავიდან 12-13-ში ნახეთ მისი მოხსენებები და მითითებები და დღეს მივიღეთ ეს მგელი. ამიტომ ეს ოლიგარქი შეიძლება იყოს პრომოსკოვური, პროვაშინგტონური, პრობრიუსელური, მაგრამ თუ ეს სამასი ოჯახი არ გამონეიტრალი და პოლიტიკას არ მოვაცილებთ, აქ ოლიგარქი არ დამთავრდება. და შეიძლება ივანიშვილი მოგვენატროს, თუ შეიძლება, რომ ამაზე უარესი კიდევ ვინმე იყოს. არაფერს მე არ გამოვიცი. სისტემა უნდა შევცვალოთ. სისტემა ოლიგარქიული, კლეპტოკრატიული სისტემა. ანუ ეს ოლიგარქი, რომ სახელმწიფოში მოდის, ხდება კლეპტოკრატი, ანუ ქურდი, ბიუჯეტის ქურდი. ბატონი დავით გოგიწულე და მე ვარ თანაკლასელები, დამთავრებული ვარ ნიჭიერთა სკოლა, ეჯვარ მეპარებული დამთავრებული ნიჭიერთა სკოლას. და საერთოდ ჩვენი ხალხი საოცრად ნიჭიერია და მას მთელი მსოფლიო აღიარებს. მეცნიერებიდან დაწყებული სპორტი დაგვირგვინებული. მაგრამ რამენაირად სპორტსმენების და ბიზნესმენების პოლიტიკაში ყოფნა უნდა მინიმუმზე დავიყვანოთ მეგობრებო. სპორტსმენი, მოსაფერებელი და ხელხილ საგუგმანებელია, სანამ სპორტშია და თავისი პროფესია და სპეციალობა. როგორც თუ პოლიტიკაში მოდის, ის ხდება ბოროტება. ვინც კი ვიცინე სპორტსმენი პოლიტიკაში მოსული, ყველა წარმოადგენდა ბოროტებას თავისი ხისტავიანობით, სიჩუმით, უიდეობით, არაპროფესიონალიზმით, ფულის შოუნისადმი,
პათოლოგიური მიდრეკილებებით. არ მინდა ახლა პიროვნებები ჩამოთვალო და კრიმინალური მენტალობით საუბრობთ. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა სპორტსმენს, რომ არასოდეს ფიქრო პოლიტიკაში მოსვლა. ბატონ ლეონი გვეკითხა, ბატონ შალო, ამერიკიდან რა ისმის კონგრესმენები, რას ამბობენ? ყველაფერს უარეს ივანიშვილისათვის, ისინი ამზადებენ მეგობრობის აქტს, რომელიც მოიცავს ივანიშვილის და მისი რეჟიმის სანქცირებას და ქართული ხალხისათვის პრეფერენციებს, დაწყებული უვიზო მიმოსვლით ამერიკაში, კაპიტალისა და ვაჭრობის და გადაადგილების თავისუფლებით, მათ შორის რეისებს თბილისსა და ნიუ-იორკ შორის და ვაშინგტონ შორის და ძალიან დიდ პერსპექტივებს ჩვენ ხალხისათვის. ჯულიეტა კაბოტა, ჯულიეტა გეკითხება, ბატონ შალვა, ვიზიარებ გიორგი გუგავას ძმის გარდაცვალებას. დიდი მადლობა კაბოტონ ჯულიეტა, ეს ძალიან დიდი ტკივილი და ტრაგედია ჩემთვის, მთელი პარტიისთვის და საზოგადოებისთვის საერთოდ. სხვადასხვა ძალიან უმობლად აკრიტიკებდა სააკაშვილის სამსონი ყოველთვის. და როდესაც შეხვდით საპრეზიდენტო არჩევნების წინ სალომეროვიჩის იმისი ქონდა, შეხვდა ბრუსელის მიშასთან კაფეში, დავსხედი და იქ საუბრობდით, რომ მაშინ საუბარი იყო, რომ ჩემთვის დაიჭირდათ მხარი ვაშაძის ნაცვლად და ვარწმუნებდი, რომ კაი პიროვნება ვაშაძე, მაგრამ აბსოლუტურად უხრეხემლოდა ის, ვერ დაიცავდა მიღებულ ხმებს და ერთხელ მაინც შეეხედა რეალობისთვის და ჩემთვის დაიჭირა მხარი, ამაზე რა თქმა უნდა ვერ შევტახდით. აი იქ თქვა მიშამ, რომ რა ნიჭიერი ყავთო სამსონ გუგავო, აი ტკბებიო მისი მოსმენით, რა თქვით YouTube-ზე თუდოს მისი გამოსვლები, შეგძლიათ მოისმენოთ. აი ესეთი აი ძარვიანი მამულიშვილი, კარგი ორატორი, მთელი ქართული პოლიტიკისთვის არის დანაკლისი, ძალიან დიდი. ნუ რა შეძლოთ ეგეთი ბედი ქონა. ქალბატონ ნანი, სუსტი გეწინამდეგებათ მედგრა, დიდი ხანია ვინც თქვენ დონეს ვერ ცდება ყველა მომი გამოიცხადა, რატომ თქვენი ცოდა გამოსულება დონარი ჩვენს ქვეყანას ყველაზე მეტად ჭირდება, ბატონ შალო, ჩვენი ქვეყანის განვითარება ვისაც არ აწყობს ნათლად ჩასწორ გაქედან გებრძვენ ამ სამოცხო მომენტები, რაზეც საუბრობთ, ყველაზე სამართლიანი მოსამართლე უფალია და ყველა თქვენი მოწინააღმდეგე მხარე მიიღებს უფლისგან საგვადგენის პასუხს, გამძლებას, ხნაობას, უდეს სამონდებას გისურვებს, პირად ცხოვრების ნაუფლებას საზოგადოებრივ ასპარეზზე. დიდი მადლობა კაბატონანი, კაი გამახსენეთ. ესე იგი, ჩვენთან ბრძოლის მთავარი მოტივი 30 წლის მანძილზე ქართული პოლიტიკური სპექტრისა თავარი მოტივი არის ბლოკებში არ შესვლამოთ. აი შაუბნილ კადრებად მახსოვს აი ეს ვაჭრობაზე მოსიარული პოლიტიკოსები ჩემთან სახში ან ოფისში 90-იანი წლებიდან. ჯერ სახლიდან ვერ გამყავდა ეს ბრეწულობა გადაარჩენ საქართველოს რო შეიქმნა ეს თოფაზე და ტრამალაზე ჟღუნდი. რა უნდაო თქვენ კაპიტალისტები ვთქვათ, მე სოციალისტი ვარ, რანაირად უნდა გავერტიანდეთ ახლა? თელი სოფლი უნდა ავალაპარაკო და ხალხი აღვაშფოთო და როგორ უნდა შევასრულო მე ჩემი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ვთქვათ თქვენი მონოპოლიური ბიზნესის დანაწილებას, საშუალო და სრულ ბიზნესს. ვერ გავაგებინე რა თქმა უნდა, ანუ არ იგებ. იქით ასლანაბაშიც მოკლედ ესე იგი ამერიკა და მითხრა, რომ აი აერთიანდეთ ბლოკში, ლუშანსკი ჩამოდის მოსკოვიდან, მაშინ ეხლოს მოკვედი ოლიგარქია, მილიარდერი რუსეთში ლუშანსკი 50 მილიონი ჩამო და აი ეს ფული არჩევნების მოგვაგებია. მე ვუთხარი ახლა ლუშანსკის ფულის იმედზე, რომ უნდა გავიდე არჩევნებში და მე ლუშანსკის ხო მოთხოვნები ექნება ის რუსი ოლიგარქია და კრემლის მოთხოვნებს აჟღერებს. ხო, ამიტომ დამოუკიდებლად ვიყრი კენჩი, ნუ შემიშლი ხე საჭარაში, ვინც მიჭერს ხოს გამოუშვის ხმები, არც ერთ ხმას გამოუშვი. პირდაპირ განმიცხადა, აი, არ დამავიწყდება, აი, გიჟივით გავხვდა თვალები და ვინც ჩემთან არ იქნება ბლოკში, ვერც ერთ ხმას ვერ წაიღებს საჭარიდან, ეს პირდაპირ განმიცხადა სამაფეში. და ყველაფერი დამთავრდა, იმით რომ სამართლებრივ ძაღლთან ერთად გააქციეს აქედან. მაგრამ მილიარდი კი დაუტოვეს, აქედან მილიარდი წაიღო, დაუტოვეს და ეს. ახლა აი ესეთ ხალხთან რო შესულიყავ მე იმაში, მიშას ხო აღარ ვიცილებდი. მოგლედ რაც დაიბადა, სხვა გდარბოდა დასაბლოკებლა და ნუ ახლა ვერ ვიტყვი ახლა, რომ პიროვნულად თქვა ძულვა და რაღაცა სიმბატებიც აქვს ალბათ, ნუ შინაგანად, მაგრამ გეუბნები, არ გამოვა ჩემი, შენი, ზურაბ ჯონიას ბლოკი არ გამოვა. არალოგიკურია, არაიდეური, არაეთიკური, არაპოლიტიკური იქნება, არაფერი საერთო არ გვაქვს. თქვენ ნეოლიბერალები ხართ, მე სხვა პოლიტიკურ პოზიციას მიკავია, ნუ მასაც ვერ გავაგებია. მე ეს ახალი მემარჯვენეები, სოციალისტები, ნუ ვიღა არ დადიოდა.
ეხლა ხო საუბარი აღარ არის. ეხლა აი ეხლა ამიკლეს აი ამ პარტიებმა ვინც დამბლოკა ტელევიზიებში, თავის ტელევიზიებში, ნუ ამიკლეს ეს თვეები დაბლოკებაზე, რომ აი ეხლა წდება ქვეყნის ბედი, აი ეხლა ერთად თუ არ ვიდგები და ივანიშვილი გამარჯვებს რაშუაში, რომ ჩემო მომრჩეველი, მე მაინც მომწევს ხმას. შენ მომრჩეველი, შენს მომწევს ხმას და მერე ყველაფერი ერთად შევკრიბოთ და კოალიციური მთავრობა გავაკეთოთ იქ თვითონამშრომლებს. აბა სად გაგონილი ეხლა გერმანიაში ქრისტიან დემოკრატები და სოციალ დემოკრატები კოალიციური მთავრობაში არიან მოგეხსენებათ, იმიტომ რომ რაღაცაც არ აქვს და იძულებული არიან მთავრობა გააკეთონ კოალიციურად. საპარლამენტო მოდელი მას ითვალისწინებს. მაგრამ ისინი წინასაარჩევნო პერიოდში დაპირისპირებულები იყვნენ. ყველა თავის პროგრამას აწვევა და ყველა თავის ვალდებულებას იღებს მომრჩეველთან. აბა ქრისტიან დემოკრატებს, სოციალ დემოკრატებს გაეკეთებინათ ერთი სია გერმანიაში, ვერც ერთი ვერ მიიღებდა ვერც ერთ ხმას. რომელი მეტყურა, თქვენ ფარისეულები ხართ. მატყუარები ხართ, ჩვენი გადაგდება გინდათ. იდეოლოგიურად ხართ დაპირისპირებულები. როგორ გაქვთ ერთი საარჩევნო სია, ერთი საარჩევნო ბლოკი და ფორმატი? ნუ რა ვიცი, არ უნდა თაც არაფრის საკითხვა, თაც არაფრის გაგება, იმიტომ რომ არ არის მათი პროფესია პოლიტიკოსი. შემთხვევით გახდნენ პოლიტიკოსები, რაღაცა გარემოებების წყალობით. და ჩვენთანაც ისეთ გახდა, რომ ვინც ნიჭიერია, მომზადებულია, პატრიოტია, პროფესიონალია, ის და მორიდებულია თან და ა პოლიტიკა არ არის ჩემი საქმე და ამ დროს ამ ავანტიურისტებს რჩება ასპარეზი და აი ამათ ხელში ნუ გავიდეს ზურფას ისტორია, რომელიც შეგვიძლია გამოგვეყენებინა ძალიან ძლიერი საქართველოს შესაქმნელად, რასაც აუცილებლად გავაკეთებთ, ერთად გავაკეთებთ ამას და რამდენიმე თვეში ჩვენ ვიზემებთ ძალიან დიდ გამარჯვებას და მაშინ ვიყავით ძალიან კმაყოფილი. წარმატებას გისურვებთ, მომავალ ორშაბათამდე დიდი მადლობა.